არა ადამიანური ტანჯვა. ასეთი საშინელება ალბათ არავის უნახავს. ზვიადი სასწაულებრივად გადაურჩა სიკვდილს. განგრენის გამო ექიმები იძულებულნი გახდნენ ორივე ფეხი მოეკვეთათ, შემდეგ კი ხელიც. ბოლოს 14 ოპერაციის შემდეგ მხოლოდ ნახევარი თითი დარჩა მარცხენა ხელზე. მეგობრებო, ჩვენ ვაგროვებთ ფულს ზვიადისთვის თანამედროვე ელექტროსავარძლის შესაძენად, რათა მან შეძლოს დამოუკიდებლად გადაადგილება, ყოველდღიურ ცხოვრებაში გამკლავება. ძველი გაფუჭდა. მოდით დავეხმაროთ ყველა ერთად, როგორც ეს ქართველ ერს შეუძლია. თითოეული ლარი გადამწყვეტია.